პლუსი წითელი სალონით და წარმოიდგინე ამას ხვალ ზე გოგოები აგერ უკვე გაარეკლამებენ, აგერ არის ნებისმიერი, ნებისმიერს ვამბობ, საქართველოში ადგილზე გვყავს ნებისმიერი რაოდენობა, ხო? 10 გინდა 10 გვყავს, 100 გინდა 100 გვყავს. და ჯეტური T2 საუკეთესო ავტომობილია და მხოლოდ მათ მოტორში იყიდეთ, იმიტომ რომ კალოტკებს ვერ გამოცვლით ვერსად. აი აქ უნდა იყიდოთ, გარანტია აქვთ მხოლოდ აქ. ერთ ჰექტარზე გვაქვს პროფილაქტიკა ბათუმში, ქუთაისში და თბილისში. და ეს არის 70 თან 10 წლიანი გარანტიით. 10 წლიანი გარანტიით, ეს არის 90 და ასე შემდეგ. ეს არის BYD, რა ქვია კეთი? ციგული. BYD ციგული, ესეც არის ქალბატონების და ბატონებიც ყიდულობენ და საუკეთესო ავტომობილი. ეს კიდევ არის iCar-ი 4-4-ზე საუკეთესო ავტომობილი. ეს არის ინგა, ამას რა ქვია? Volkswagen. ხმამაღლა თქვი, შენგან აინტერესებს ეს მოსახლეობას, თორე ერთი მეტრი ახლოს არ მოხვიდე. ახალი კანონის თანახმად ლამაზი ქალი ლამაზ კაცთან ერთი მეტრი არ უნდა მოვიდეს ახლოს, ხო კეთი? ეს ახალი კანონია? კი, ახალი კანონია პირველი რიცხვიდან, რომ ერთი სასჯელი რა არის? სასჯელი არის ზუსტად ორი წელი. თუ ახლოს მიხვედი და ერთი მეტრი ახლოს არ მოხვიდე. კარგით. აი ეს არის Volkswagen-ი, ხო? ძალიან ბევრი გაყიდეთ, ხო, კეთი? ძალიან ბევრი გავყიდეთ. ძალიან მაგარი Volkswagen-ის ავტომობილები არის და აქ რა ხდება? ყავს Mitsubishi-ს პიკაპები და გვესმის, რომ პირველი რიცხვიდან არ შემოგაყვანიებთო. და მოდი ვნახოთ, დაველოდოთ მოვლენებს და მერე ხმამაღლად ვიტყვით. ახლა ქეთი, აქ რა ხდება? აქით რა ხდება? ეს არის ჩვენი ახალი სამსახური, რომელსაც ჯერ ჩვენ არ გეტყვით. შეხედეთ. ეს არის ქვეყანაში ევროსტანდარტით გაკეთებული 30 ადამიანზე ოფისი, რომელსაც თქვენ ხვალ ნახავთ. და მოდი ისე მაინც შევიჭყიტოთ. მარტო ვაჩვენოთ ეს ემბლემას, იმიტომ რომ ამის დრო დღეს არ არის. ამაზე საუბარი გვექნება ხვალ, ზე გაქ რა ხდება.